გამარჯობა, ეს არის პოდკასტი გასტრონომი, მე მისი წამყვანი დავით ლაბაძე ვარ, წამყვანი, რომელიც სტუმრებს აწყვეტინებს ლაპარაკს. გამარჯობა ქალბატონო ანა, დღეს ჩვენი სტუმარია ანა მიქაძე ჩიკვაიძე. ყველის ექსპერტი და როგორც ამბობენ, ერთადერთი ექსპერტი საქართველოში. გამარჯობა, ერთორ სიტყვას ჩვენ პოდკასტზე გეტყვით, ახალი დაწყებული გვაქვს. ეს არის პოდკასტი გასტრონომიული კულტურის შესახებ. ანუ რანი ვართ გასტრონომიულ რუკაზე მსოფლიოსი, რას წარმოვადგენთ, რა გვაქვს ძვირფასი, რაც კაცობრიობისთვისაც ძვირფასია, რა გვაქვს ისეთი, რამაც შეიძლება რაღაცა თავი გაგვატანიოს. რისი, რა გვაკლია და რა უნდა შემოვიტანოთ, მოკლედ ყველაფერზე, რაც ჭამასმას ეხება კულტურულად, ჯამრთელად, ზდილობიანად. აი ამებზე ვლაპარაკობ და გვინდა რომ რაღაცა ხალხი შემოვიკრიბოთ, ვინც ამაზე ფიქრობს, მუშაობს. მე დიდად ვერაფერს დაგეხმარებით, მაგრამ თქვენ რასაც ფიქრობთ, ის რო სხვას გავაგებინოთ და სხვა რას ფიქრობს ის სხვას, აი ამაში რაღაცა მეც მინდა ჩავერთო და თან მეც ძალიან მაინტერესებს რაღაცეები. დღეს როგორც ხვდები, ვილაპარაკებთ ყველზე და ყველი არის აი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის და ზოგადად, რა ვიცი, მე არ ვიცნობ ადამიანს, ყველი რომ ის ცხოვრებაში რაღაც როლს, მის კვებით რაციონში რაღაც როლს არ ასრულებდეს და თან ვიცი რომ თქვენ უამრავი უნიკალური ძველქართული ყველი გაქვთ აღმოჩენილი და ამის გარდა თქვენ თვითონაც გაქვთ რაღაც რეცეპტები მომძიებული. მოდი რძის პროდუქტებით დავიწყოთ. ზოგადად რძის პროდუქტები და რატო დაიწყო ადამიანმა ამ რძის პროდუქტებით, რძის პროდუქტების მომზადება, მიიღება და ასე შემდეგ. ისტორიულად. ეხლა ჩემთვის რძის პროდუქტები იწყება, მე სოფელში დავდიოდი ზაფხულობით და ქალაქელებს, ხო იცი, ჭირიანებს ეძახიან და აი მაგრამ მიყვარდა ყველი სამოყვანი წყურება, იმიტომ რომ აი არაფრიდან რომ რაღაც ამოდის, აი რაღაცა ბავშვობაში ესე სასწაულივით მახსოვს და თან ამ ყველს რომ მოიყვანენ, ჭიპს ვეძახდი, ჩვენ არ ვიცი რა ქვია, ცოტას მომცემავებია ჩემი, ყველა შვილიშვილებს დაგვირიგავდა და გახარებული დავრბოდით და ვჭამდით აი ამ სუთოთო ყველს, ანუ ბავშვობიდან მახსოვს ეს პროცესის და თან მაგრამ მიყვარდა, მაგრამ იმაზე ადრე როგორ დავიწყეთ და რატო არ ვიცი და აი ახლა ყურადღებით გისმენდით, ჯერ ერთი გილოცავთ ამ ახალ გადაცემას, ძალიან საჭირო გადაცემა, ზუსტად ახლა სახელმწიფომ სერიოზული აქცენტები დაიწყო ქართულ კულინარიაზე, გაჩნდა უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია, ყველა შეფს თავისი მიმართულება აქვს რესტორანში, მკვლევარებიც ასე თუ ისე გამოჩნდნენ, თუმცა ეს ის რაოდენობა ნამდვილად არ არის და უფრო მეტიც ამ ტიპის საინფორმაციო მხარდაჭერა არაფერს ისე არ ჭირდება, როგორც დღეს ჭირდება ქართულ გასტრონომიას და ქართულ კულინარიას. ამიტომ აი თავისუფლად შემიძლია გიწინასწარმეტყველოთ, რომ ერთ-ერთი საინტერესო გადაცემა გახდებით ძალიან ახლო მომავალში, იმიტომ რომ ეს არის აი ჭამას მასზე არის აგებული ადამიანი ის ფრჩილიდან თმის ძირამდე, გარდა იმისა რომ საგემოვნო რეცეპტორობის გამაგიჟებელი ფაქტორია, ამას გარდა ვრულ შედგებით იმისგან, რასაც ჭამთ, ხო? ყველა ჩვენი ბრძედები შედგება საკვებისგან, ხო? აი რა შეეხება ყველის თემას, როდის დაიწყო, საიდან დაიწყო, რამდენად ჩვენ ძველი წარმოების ქვეყანა ვართ, თქვენ ორჯერ ახსენეთ თქვენ საუბარში და მე ყურადღებით გისმენდით დავით, ყველი ამოიყვანა ბებია, აი რო ამოყავდა ბებიას, არაფერი ამაზე საინტერესო დანარჩენ ენებში არ შემოყვე დრია ვიდრე ეს შემკვდა ქართულში. ყველგან არის თქვა სირაძელ, ყველის მკეთებელი, ჩიზ მეიკერ, ყველის მკეთებელი, ქეიზერ რაღაცა გერმანულად, ხო ყველგან არის კეთება, მაგრამ არც ერთ ენაში, რაც მე რაზეც ხელი მიმიწუდება და რასაც გუგლი მეხმარება და ვეძებდი გუგლითაც კი, ანუ ვათარგმნინებდი, იქნება მეპოვნა რაღაცა მსგავსი, როგორ შეიძლება ითარმოს მაგალითად იაპონურად, იაპონელებს საერთოდ არა ყველი, მაგრამ თქვა სიტყვაზე, როგორ შეიძლება არავის არ აქვს როგორც არის ქართულ ენაში. ამოყვანა და ერთი ძალიან საინტერესო ასაკოვანი ადამიანი მართალია გარდაიცვალა, ღმერთმაც ხონოს, ბატონი ომარ მახარობლიძე, იყო ერთ სერიოზული მეყველე ბატონი და მასწავლებელი, მე ვთვლი მას ჩემს მასწავლებლად მეყველეობაში. ის ამბობდა რომ ეს არის როგორც ბავში ამოყავთ დედის მუცლიდან, აი ესე ამოყავთ ყველი და ის შრატი რომელშიც ყველი იბადება, ანუ ჯერ აიჭრა ხო, მოიკვეთა, დაიმარცვლა, მერე მოაგროვა ქალბატონმა თუ სარქალმა სულ ერთია მამაკაცმა, ვინც აგრო
ხაროვებს ამყოს, მოაბურთავა, ეს ბურთი ცოტა ხანი ცურავს იქ თავის გარემოში და მე ამოყავთ, როგორც ბავშვი დედის მუცლიდან. ხვდებით, არავის ასეთი დამოკიდებულება ყველის მიმართ არ აქვს, როგორც ქართულ ენას. აი ეს ექცევა ყველს, ამოიყვანა ყველი. კი არ გააკეთა ყველი. ხა მე ღვინემთ, ღვინო დააყენა, თორე ხომ არ გააკეთა. ასეა ყველიც. და სხვათა შორის, აი ამ პროცესს ყველაზე რაღაცნაირად უდგებოდნენ, იმიტომ რომ არ ვიცი, ბებია ჩემის მაგალითს გეტყვით. აუცილებლად ყველის ამოყვანის დროს თავზე რაღაცა მარლის ქუდი ქონდა, აუცილებლად იფარებდა იმას და სხვა არც ერთი კერძის კეთების დროს აი შეიძლება რაღაცა აი აი ნახეთ ახლა როგორი რაღაცა არის უკეთეს გეტყვით, უფრო მეტსაც გეტყვით. იქ სადაც მამაკაცები მუშაობდნენ ყველისაკეთებლად, ხო? ხელს ევანს მთლიანად, აი ხელის ტევანს იპარსავდნენ აი აქამდე მკლავებამდე ბოლომდე იპარსავდნენ, რომ ბეწვი არ ჩავარდნილიყო ყველში. მაგალითად მეგრელი მეჯოგებ, მე არ ვიცი, არ შემხვედრია ეს სხვა რეგიონში, მაგრამ მეგრულ ასეთ მთხრობელებთან შემხვედრია, რომ მეჯოგე მამრები, რომლებიც ყველზე იყვნენ მიჩენილები, ხელს იპარსავდნენ სამართლებრივ, თუ იქ რამე ბეწვი არ ჩავარდილიყო. ხო ისინი საერთოდ ძალიან პეციანები არიან, კი, კი, აი მეგრული გუდის ყველაზე როცა გვექნება ჩვენ საუბარი თუ ასრებთეთ გადაცემაში, იქაც გეტყვით, აი მაგალითად როგორ პარსავდნენ იგივე გუდას განსხვავებით თუ შური გუდისგან. აი ეს არის თქვა როდის დაიწყო, დაიწყო უხსოვარი დროიდან. ხომ ამბობენ რომ ქართული ღვინო არის 8000 წლის. მე მაგალითად როგორც მკვლევარს და როგორც მეცნიერს ნაპოვნი მაქვს ჩვენს ეროვნულ საცავებში, მუზეუმებში 8000 წლის ჭურჭელი. ანუ ულაპარაკოთ შემილა დავაწყილო ქართული ყველი ქართულ ღვინოსთან და თქვა რომ ის თუ მას თუ აქ 8000 წლის ჭურჭელი, ყველსაც აქ თავისი 8000 წლოვანი ჭურჭელი და ეს ინახება ეროვნული მუზეუმსაც, მეს გამოკვლეული მაქვს, ბროშურად გამოცემული მაქვს, მასზე იმუშავა ჩემი დაკვეთით ქალბატონმა თამილაც აგარეშუმა და ბატონმა პაატა ბუხრაშუმა და რასაკვირველია გამოვეცით ეს პატარა ბროშურა 8000 წლის დადასტურებ დადასტურებულად შეგვიძლია თქვა. ანუ 8000 წლის წინ ქართველი რო დაჭდა და ღვინო რო დაისხა ყველი უკონდა, ყველი უკვე ქონდა. აა შეიძლება ყველი თიშ და დაღვინო, მერე შემოუმანე. კი ბატონო, აი ესე, იმიტომ რომ გახსენებათ ახლა მესაქონლეობა ცოტა ესეთია, როგორც ადამიანი და აი გაჭდა დედამიწაზე, მაშინათვე გაჭდა, ცხაც, როხაც. კი და თან ეს რძის პროდუქტები. კამეჩიც და ასე შემდეგ. რეალურად არის ცილის შენახვის ერთ-ერთი საშუალება, იმიტომ რომ საშენი მასალა ადამიანი იბადება დედის ზი და აგრძელებს მერე მესაქონლეობიდან წამოღებული რძით კვებას. შეიძლება ძროხები ყავდეს, მაგრამ ხორცი ყოველდღე არ აგაქვს და საშუალება რომ ცილა ყოველდღე მიიღო, ერთ-ერთი არის ეს რძის პროდუქტები, რომელიც შეიძლება ზამთარშიც ქონდეს შენახული, ანუ ყოველთვის მიიღო. კი. აი საშენი მასალა, რძე თავისი კალციტ, კაზეინით, ლაქტოზით, ყველად კარგი და ცუდი, ასე თქვა, ნივთიერებებსაც კი გააჩნია რძეს და ბევრია ასეთი 200-ამდე ნივთიერებას მოიცავს. ყველაფერი ჭირდება ორგანიზმს საშენ მასალა. თუმცა არის რასები, რომელთაც მაგალითად საერთოდ მიუღებლობა იაპონელები, შუაზიელები არ ჭამენ საერთოდ, ყველს არ ჭამენ. ну ძემჟავა პროდუქტებს ახლა იოგურტებს და მაგდაგვარებს სასაკურველი კი, მაგრამ აი სადაც კაზეინი ძალიან წამყვანია და ლაქტოზა იქ ცოტა ერიდებიან, იმიტომ რომ მათ ზეც სუდად მოქმედებს. არის ასეთი რასები, რომელსაც ჭირთ ყველის მიუღებლობა. სხვა რძის პროდუქტები. ჩემთვის ახლა როგორც იმ ჩემ სოფელში იმერე შეიძლება სხვა სოფლების სხვანაირად იყო, ორი რძის პროდუქტი ქონა, სამი. ერთი თვითონ რძე, მეორე ყველი, მესამე ნადუღი. ესე მთავრდებოდა ციკლი. ყველს ამოიყვანდნენ, რაც დარჩებოდა იქიდან ნადუღს და რაც დარჩებოდა ის უკვე გოჭების იყო. ის ჩვენი აღარ იყო. მაწონი არა? არა. ხაჭო არა? სხვა შორის მაწონი არა. არ ვიცი. ჩე არც ჩემ სოფელში არც მინახავს რომ ვინმე მაწონს აკეთებდეს. ძირითად იყო ყველი და ნადუღი. კი ბატონო. მაგრამ ვიცი რომ სხვა ძალიან ბევრი დო მაწონი არაჟანს უფრო საქართველოს არა არაჟანი ქართული არ არის, ქართული არის უფრო ნაღები, ნაღები ანუ მუხთა აი ღამის ნაწველ რძეს გააჩერებდნენ დილამდე, რასაც მოიდებდა და რძეს აქერთვისება რომ როგორც კი გააჩერებ გრილ ადგილას იმ წუთში მოიდებს ნაღებს აუცილებლად და დილას უკვე დახდება გააჩნია რამ პროცენტი აქვს ღიმის მოხდიან ამნა პირველი ღამის მონაწილს მოხდიან და დილას რომ მოწველიან ნაერთ რძეს ეძახიან და იმისგან აკეთებენ მერე ყველა პროდუქტს, იმიტომ რომ
გაჯერებულია. ა, გასაგებია. ანუ ის მოხდილი აქვს პირველი და თქვა სიტყვა თუ 4%-იანი რძე აქვს ცხიმი, თუ 6%-იანი აქვს 3%-ს დაიტოვებს ყოლის წარმოებიდან, რასაც აკეთებს არ აქვს მნიშვნელობა, გნებავთ იოგურტებს აკეთებდეს ან სხვა ძემჟავა პროდუქტებს. მე არა ვარ ახლა ვლაპარაკობ, მე არა ვარ მიკრობიოლოგი და მე არა ვარ ტექნოლოგი, მე ვარ ეთნოგრაფიით მისული ყველამდე, მაგრამ გზადაგზა რადგანაც გავხდი პრაქტიკოსი, მე ყოლა ყველაფერს დამჭირდა და ვეძებდი მასწავლებლებსაც, პრაქტიკოსებსაც, რასაკვირველია გადაკეკილი მაქვს ინტერნეტი და ბევრიც ვიმოგზაურა და ნუ ექსპედიციებმა თავისი მოიტანა თავისი. ეხლა მე ვარ ჩაულებრივი პრაქტიკოსი, კვლევარიც და მეყოლეც. ასე რომ აი ეს ამბავია, ასე თქვათ, აი ესე როდესაც იმერეთში იყო, აი ჩვენ ახლა ძალაუნებურად მივედით თემამდე, რასაც შეიძლება დავარქვათ მთელი ციკლი უდანაკარგო მეურნეობის, ხო? როცა თქვენ ამბობთ, რომ აი ბებია ჩემი აკეთებდა რძეს, მერე ყოს და მერე ნადუღს. იქ კიდე შუაში ბევრი რამეა. აი მაგალითად ნადუღი რო გააკეთა, ან თქვა ციკლი აღმოჩნდა, ანუ ბებია ჩემი სანამ ყოს დაიწყებდა, მანამდე შესაძლებელია მიიღო ნადუღი, ნადუღი კი არა. ნაღები. ნაღები. კი, თუ караკი უნდა და აუცილებლად მოხდიდა. თუ უნდა და караკი. არ, დასავლეთ საქართველოში არა, მაგრამ თელ საქართველოში караკის თემა თავის ერბუს და დაბოლოებით ეს მუშაობდა განსაკუთრებით მთიან რეგიონებში. დასავლეთ საქართველოში караკი ისედაც არ უყვართ, არ არის პოპულარული, караკი არ არის პოპულარული მოხმარების თემა. უფრო ზეთის თემა არის ვიდრე караკის. ერბო საერთოდ ამუღებელია. ერბოსაც მართლა არ. ხო, არ, ეს არის აღმოსავლეთ საქართველოს კულტურა, სხვათაშორის მე ვთვლი რომ შეიძლება ეს ჩემი მოსაზრება, მაგრამ მე მაინც ვთვლი რომ ეს არის მომთაბარე ნომადები შემოტანილი, იმიტომ მათ ჭირდებოდათ მოხდილი რძისგან გაკეთებული პროდუქტი, რომ როდესაც ჩატეტკავდნენ გუდებში ამ ყოლს, მაგალითად ჩეჩილი რო არის, ხო, მესხური ყოლი ძალიან გავს, მე ვეძახი სამმაგი მოქალაქეობის ყოლს, იმიტომ ჩეჩნებსაც აქვს, სომხებსაც აქვს, ჩვენ ძუაკ და აზერბაიჯანელებსაც კი აქვს ეს ჩეჩილი და ოღონდ ქართული სახელი ქვია მანდაც, მაგალითად ჩილ კავკასიაში ჩეჩილი ჩეჩილი, ყველი ჩეჩილი ყველგან მუშაობს. აი როგორც მაგალითად ტენილ ყოლზე არის დავარო, მაგალითად სომხებს ჰქონდათ პრეტენზია რომ მათი ყველი იყო, მაგრამ როცა წავიდა განხილვა და ჩვენ დავასაბუთეთ, იმიტომ რომ საკ პატენტმა ხო დააპატენტა 14 ყველი ხო მოვასწარით და დავაპატენტეთ ეს გარიჟაზე 10 წლის წინ მოხდა ეს, იმიტომ რომ ვერ მომდარებოდი მაშინდელ ხელისუფლებას რომ მომეწით საშუალება რომ ფორსირებულ რეჟიმში დავარეგი სახელმწიფომ დაარეგისტროს რომ არ გეგონოთ რომ ანამიქაზე ასოციაცია აქვს და არ მინდა არასოდეს არ მენდობება, არასოდეს არ გავცემ ლიცენზია, სახელმწიფომ გასცეს, ოღონდ დაარეგეს და მართლა ფორსირებულ რეჟიმში, მაშინ საკ პატენტის დირექტორი იყო ირაკლი ღვალაძე, არაჩვეულებრივი ახალგაზრდა კაცი და გიორგი ქურდიანი. არ ვიცი ახლა ისინი სად არიან, მე მგონი ირაკლი არის მუზეუმში, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ამ ადამიანებმა თავი მოიკლეს, ანა გოდაბრელიძე იყო ჩართული, მეღვინი ანა გოდაბრელიძე, სხვა განათლებით, სხვა დროს ყოველთვის ტექნოლოგიის კარგად ერკვევა. არაჩვეულ ანა არის, ნუ არ ვიცი, აი ანას უმიკითხეთ, მიესიყვარულეთ, მოეფერდი, ღვინოს ყავს პატრონი ანა სახით სასწაული გოგოა მართლა და ანაც იყო ჩართული, იმიტომ რომ საფრანგეთშია განათლება მიღებული, აი ესე ფორსირებულად 14 ყოლი სასწრაფოდ მათ შორის ტენილი ყოლი და როცა იყო დავა სომხები გადავებოდა კითხე, რას ნიშნავს სომხურა ტენილი და უცხოელი ექსპერტები რომლებიც აი ამ დავას ასე ვთქვათ ადევნებდნენ ვიდეო კონფერენციით თუ თვალს, თქოს რომ კითხვა აღარ აქვს. თუ ყველის სახელწოდება პროცესს ასახავს, ანუ ტექნოლოგია, მაშინ ამ ქვეყნის არის ეს. და ესე გაიარა 40 წელი თუ რამდენი წელი არ უჩეთახმების და ყოველთვის მე მგონი არა აქვს ტოპონიმებთან მიმოდას. აქვს ერთსა აქვს, ჩვენსაც ერთსა აქვს, კობის ყველი. კობის. კობის ყოლს აქვს. აი ეს ხოთაშვის არაჩვეულებრივი რამ მკითხეთ ახლა თქვენ უფრო წამოიჭრა ეს თემა. უყურე, სოფლიოში ყველა ყველს აკამემბერი მაგალითად სოფლიო პორმაჯანო არის რეგიონის ყველა. ბაბაჯანო რეჯანო არის რეგიონის დასახელება და ნუ ამით ფასობს ყველი, რაც უფრო მიბმულია ადგილწარმოშობას, რაც უფრო მიბმულია, აი როგორც მეღვინებს აქ ტერუარს, ეგივე საზანოს ყველი მაგალითად ვოცნებობ, რომ ცალკე უნდა დავარეგისტრირებინო სახელმწიფო სტავის დროზე, იმიტომ რომ უნიკალურია ბევრი რამის გამო. ერთი გადაცემა არ ეყოფა საზანოს ყოლს, იმიტომ შეყვარებული ვარ ამ ყოლზე. იმერული ყოლია, მაგრამ ჩვენ კიდე მოგვიწევს. იმერულია, მაგრამ კრებსითში რო არის ვაპროტესტებ, შინაგანი პროტესტი მაქვს, იმდენად განსაკუთრებულია საზანოს ერთი ფერდობის ყოლი. ის კი არა, მთელ საზანოში კი არ არის ყოლი უნიკალური. იმერტ ფერდობზე რო ძოვს საქონელი, ის ყოლია უნიკალური, ამიტომ ის იმსახურებს, რომ ცალკე დარეგისტრირდეს საზანოს ყოლი. ამიტომ ხომ გეუბნებთ, ერთი გადაცემა არ ეყოფა იმას, ასე უნდა მოეფერო საცდაოდ ყოლას. ხშირად შეხვედრა. კი ბატონო, სიამოვნებით. საფუძვლები მოამზადოთ. სიამოვნებით, მთელი რუბრიკა დაუთმოთ ამას, იმიტომ რომ ქართული ყველა ამას ისახავს. არა, ეს მნიშვნელოვანია რა. კი, ღვინოსთან ერთად დაწყვილებული, ჩვენ თუ მოვახერხეთ რომ დანარჩენ
დანარჩენმა მსოფლიო გაიგო, იმიტომ რომ ისე მოხდა, რომ ტურიზმის დეპარტამენტმა გამოაგზავნა არაჩვეულებრივი ბლოგერი, საკმაოდ პრეტენზიული, საკმაოდ აგრესიული, საკმაოდ ისეთი კრიტიკული ადამიანი, დევიდ ფარლი, და შეიშალა ეს კაცი და მემუდარებოდა რამე ერთი სამი ყველი მაინც არ აგაქვს დარჩენილი, რომელიც ჯერ არ აგაქვს დახმაურებული. კი, მეთქი, ერთი არის სვანური ნარჩვითკო, ერთი არის აჭარული შუშველათკო და ერთი არის მესხური, ნუ ფიქრობ რა, ეს ნომადების ყველია, თლად ქართული არ არის, მაგრამ მომთაბარეების არის, წემსების და დატოვეს ეს კულტურა და ვერ მივაწერ ვერ არის, თუმცა თურქეთში შემდგომს გავსი ყველი, კარამ კაიმახი. ფაშუში, თხის ფაშუში დავარგებული დიდი თავია, უზარმაზარი, ნუ ვიზუალი აქვს ისეთი არქაული, რომ გული წაგივა რო შეხედავ და ნუ ფესტივალებზე გამოგვაქვს ხოლმე ეს ყველი. კი, აკეთეს ერთი ქალბატონი გალინა ინასარძე, ვინც ტენილი ყველი შემოგვინაყა და მე ვეუბნები, რომ ჩემ ზეგს რო დავდგა, მერე შენც დაგიდგან ზეგს. იმიტომ რომ ნუ სასწაული ქალია მართლა ეს დალი გალინა ინასარძე და ეს ყველი უთხარი რომ არითქო და შეუთანხმა რედაქტორს ესეთ ჟურნალს. სადა? თბილისში. მესხეთში, მესხეთში. ეს ყველი ტენილი და ეს არა, ეს ქალბატონი. აა, ეს ქალბატონი არის მესხეთში, ახლა მისმა ვაჟმა უზარმაზარი ქარხანა აშენა და მაგრამ ნუ შევთანხმდით, რომ ტენილს ქარხანა არ შეეხება, ხელით კეთდება. ეს არის ხელის ყველი, ოჯახის ყველია, ინგლისელები როგორც ამბობენ handmade cheese, ანუ family cheese, ესეთი სახელწოდებით გამოდის მსოფლიო ბაზარზე და ნუ იქ ხელაფასი ადევს, რომ ჩვენ ჯერ არ უნდა გავაშეროთ, რომ მე ვეღარ ვიყიდით ამ ყოველს. ეხლა იგი ისედაც ახლა დავიწყეთ 5 ლარი, დავედით 35-ზე და გაძვირდა თავისთავად. ნუ ახლა მე მაგალითად მაქვს ესეთი განცდა, რომ გალინა ინასარიძეს ფული კი არა, ხელები უნდა ვიკოცნო 24 საათი, ისეთ ყოველს აკეთებს. ისეთია ეს ტენილი ყველი, რომ ნუ არ მსგავსი არაფერი. არ არის, მე ხო ვსწავლობ ევროპულ ყველებსაც, რომ შევადარო. ანუ ვეძებ ამ ჩვენი ქართული ყველების ბიძაშვილებს, ამინ კუზენებს და ქაზენებს, ხო? არ აღავს. იმას, ის არის ობოლი, მარტო ჩვენია, ეს ავთენტურია. ტენილი ყველი არ არის და არც თამამავა. აბსოლუტურად, არც ერთ ქვეყანაში მე ამ ტიპის, ანუ იმას პროცესი აქვს, თელი დავარგების პროცესია, მარტო უნიკალური. აი ჩატენვა, მე პირქვე დამხობა, ნაცარზე წყლის გამოდევნა, მთელი ამბებია და მე მთელი წელი შენახო ამ ყველის და მოვლა. არ არის მარტივი ყველიზე. ჯერის ძაფი რომ მიიღო, დიდი თოკიდან უნდა მიიღო თმის ღერის ღერამდე დაყვანილი ყველი, წარმოგიდგენთ, თმის ღერის ხელა. ამას აკეთებს ოსტატი და აი ეს ქალი, ასე ვთქვათ, ნუ სული მაქვს შესაბერი, რომ უკვე ბევრმა დაიწყო ხათა შორის და ბრაზდებიან, რომ მარტო გალინა ხო არ არის, თქვენ მარტო გალინას რა უკვე, მარტო გალინა მყავს. არა, გალინას ხარისხი მე ჯერ არ შემხვდა არსად. გალინა არის დიდოსტატი. ამ ტენილი ყოლის დიდოსტატი, ისევე როგორც მაგალითად ნარჩვის დიდოსტატია ირანსიანი ლახამულაში, სოფელ ლახამულაში, მე ხო მთელი ექსპედიციები ამ ხალთან მაგ გატარებული. იქაც მიბრაზდებიან, იმიტომ მარტო ის ხომ არ აკეთებს ირა და გააკეთე დალოცილო და შენც დაგიკოცდი მხელებს რა. კოცნის მეტი რა შემიძლია, ხო, ოღონდ კი გააკეთეთ, ხო, ოღონდ კი გააკეთეთ, მაგრამ ირინა და გალინა აი ესეთი ვარსკვლავები რასაკვირველია ამ ქართულ ყოლის წარმოებაში ყავს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოდი, სანამ ამ ყოლში ჩავეშვებით, ყოლის კატეგორიები რა არის აი მთელ მსოფლიოში და მერე მიუყვეთ ჩვენ გვაქვს თუ არა, ხო, ამ კატეგორიებში მოდგებული. ჩვენთან ამ კატეგორიებში რა გვაქვს და მერე თქვენი აღმოჩენილი უნიკალური ყველებიც და აი რაღაც სისტემაში რომ მოვიყვანოთ ეს ყველები. კი ბატონო, ეს ძალიან კარგი კითხვაა, ეს სულის კანკალით ველოდები ხოლმე ამას თუ მკითხავენ. მე ფიზიკოსი ვარ და სანამ არ დავალაგებ, მანამ არ მესმის. ეხლა მოკლედ კი, ეს არის ძალიან კარგი კითხვა. მსოფლიოში არის სულ 4 კატეგორია, ძირითადი კატეგორია, რასაც ქვია. ესეც ასე ვთქვათ, ჩემი კლასიფიკაცია არის, ცნობილი კლასიფიკაცია, ეს არის რბილი ყველები, soft cheese ესე ეძახიან, რბილი ყველები, მოცარელა, მაგალითად ფეტა ბერძნული. ჩვენ ერთ-ერთი გვაქვს სულგუნი და მოცარელა, ბიძაშვილ მამიდაშვილები არიან, ასე ვთქვათ. ფეტა და იმე. ხო, კი ბატონო, ბევრი სხვა რაღაცა, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ერთი მიმართულების ყველია. აი ეს არის საუზმის ყველებს ეძახიან, სალათის ყველებს ეძახიან. ხო, არის მეორე კატეგორია, კანიანი ყველები, ანუ ქერქიანი ყველები და ეს კატეგორიაც, პარმაზანი რო არის, გადედამერი რო არის და ბევრი ესეთი ქერქიანი რაც მინახე და კატეგორიაში გვაქვს. გვაქვს კობის ყველი, აი კობის ყველი და სხვადასხვა ქართნის ყველი რო გააკეთეს მერე საბჭოთა კავშირის ქართული ყველი ერქვა და ის იყო ერთ-ერთი იმეორებდა კობის ყველს. იმეორებდნენ, რომ დიდი თავი, აი ცხვრის გუდა ხომ არსებობს? ცხვრის გუდა კანიან ყოლად ითვლება, უბრალოდ ის მწიფდება გუდაში და სველია ბოლომდე, თორე კანი აქვს, ორთი დადებაზე კანი აქვს და მელე ჩდება თვლები და იმ თვლებში მელე კარაკი.
გაჭრილზე ეთყობა კიდევ რასაკვირველია ეს არის ოთხი დარჭა იმერული სულგუნი გუდის ყველი და ქარხნის ყველი ეგრო წოდებული მეტი ყველი ჩვენ არ შემოგვჭა ხო მე რო პირველად ვთქვი რომ ფესტივალი უნდა გავაკეთოთ მეთქი სიცილი დამაყარეს მე თვითონ ოთხ ყველსო რა ფესტივალი უნდა გავაკეთოთ და რო ჩამოუთვალე მე რა დაიწყო ის ისტორია რაც დაიწყო მოკლედ გვაქვს ეს ქერქიანი ყველების და მესამე კატეგორია არის ობიანი ყველების კატეგორია ეს ობიანი კატეგორია არის ფრანგული სამზარეულოს და ფრანგული მეყველეობის მარგალიტია, იმიტომ რომ ობიანი ყველი არის დიდი რაოდენობით და ჩვენ გვაქვს საბედნიერო დამბალხაჭოს ტიპის ყველები და თვითონ საკუთრივ დამბალხაჭო, აი კიდე ერთი ყველი ძალიან საინტერესო, რომელიც არ არის გაჟღერებული, არ არის ჯერ ადვოკატირებული, არ არის ჯერ ცნობილი და მე არ გამომიტანია ჯერ ასე საჯარო განსახილველად, შეიძლება ექსკლუზივიც კი იყოს თქვენთვის, ეგრეთ წოდებული დომხალი, ისიც ობიანი ყველების კატეგორია, დომხალი, კი ბატონო. ოღონდ დოსთან არის კავშირი და დომხალთან კავშირი არ არის. არეულობასთან კავშირი არ არის. დომხალი. დიახ, დომხალი, ესეთი რამ გახლავთ, ესეთი მარტყოფში აღმოვაჩინე ბოლოს ეს ყველი და кай ყველია ძალიან და ბევრს ვილაპარაკებ ამ ყველზე. თუ გვეღირსა პანდემიის დასასრულს და გავაკეთეთ ფესტივალი, დომხალს აუცილებლად გამოვიტან. და მეოთხე კატეგორია არის ეგრეთ წოდებული კრემ ყველი სამწუხაროდ ქართულ გასტრონომიაში კრემის შესატყვისი მე დღემდე ვერაფერი ვერ ვიპოვე და ვერც ერთმა ჩემმა კოლეგა გასტრონომის კვლევარმა ვერ მიპოვა ამ სიტ ამ კრემის შესატყვისი ქართულად სავარაუდოდ კრემიანი ნამცხრები არ ქონდა ქონდა ქადები და კრემის აი კრემთან მიახლოებული კონსისტენცია ფელამუშია ყველაზე ახლოს ხო არა ხო არა მე გულისხმობ რძის კადრძის ხო მაგრამ ისედაც აი კრემისნაირია ის უფრო მუსის კატეგორია უფრო მუსები ოკეი მოკლედ ეხლა რა ხდება გვაქვს აი ესეც გვაქვს ამაზე ალაპარაკი და აი დავწყნარდი კი კრემყველის კატეგორია გვაქვს ეს ყველაზე კი სიტყვა არა გვაქვს მაგრამ კატეგორია გვაქვს ეს არის გაწურული მაწვნის კონსისტენციის ყოველგან არ იყო გაწურული მაწონ ეს იყო ნედლრძე ზემზადდებოდა მეგრული გუდის ყველი თხის გუდაში ჩასხმული რძე რომელშიც ამატებდნენ პერმანენტულად იმას რა ქვია წიწაკას და მარს ეკიდა სადღაც სადაც ბოლი დაჰკრავდა და სადაც ცეცხლი იყო მუდმივად დანთებული რომ ბოლის გემო წაეღო ამ ყოს და სადღაც ერთი თვის თავზე ორი თვის თავზე უკვე გამზადებულიყო ეს მასა რომელიც აქ ანუ ის ხორცი რძის ხორცი რჩებოდა ასე თქვა ცხეული რჩებოდა გუდაში და წყალი გამოდიოდა, შრატი გამოდიოდა, თავისთვის იკვეთებოდა. მეორე ხა ძეს აქ 72 საათიანი, პეპელასავით არის 72 საათის მერე ის თხევად გომარობაში არჩება, იკვეთება. აი მაგალითად ლეგენდა ზუსტად საიდან მოდის ყველი, ეგვიპტელი ვაჭარი ვიდეოდა სადღაც, გაატანეს რძე და საწყულება, თუ გზაში უდაბნოში არ მოწყურებოდა, გზაში ეს აეჭრა, ასეა ლეგენდა, თორე ეს არ არის სინამდვილე, აეჭრა რძე და დაბრუნდა სოფელში წივილ-კივილით, არამარტო დამაწვა, არამედ დამანაყრა კიდეცო, იმიტომ აიო, აეჭრაო და აი ეს შევჭამე როგორც ხორციო ეს ისა რა ქვია სწეული ეს რძეო. ნუ ეს ლეგენდა ამარა. სინამდვილეში ნახეთ, აი პატარა ბავში რო დედის რძეს მოწოვს და თუ ამოაღებინა, პირველი ხარზე რა მოხაჭოებული მასა არჩება დედას ხარზე. აი როგორ მიაგნეს მაგალითად პეპსინს ადამიანებს, რომ დაინახა რომ ხბომ ამოარწია ზუსტად ის რაც ბავშმა, გოჭმა, ან ყველა ბიოლოგიურ მარსებამ რძე რო ამოიღო უკან იყო მოხაჭოებული. ანუ ადამიანი მიხვდა რომ იქ რაღაცა ხდება კუჩში და ამიტომ ებრძღნა მე რე იმასე თქვა ხბოს კუჩს ქათმის კუჩს ბოცვე და გააკეთა მაჭიკისა კიდე და კი ბატონო იმას რაღაცა 3 ლიტრი თუმცა თუმცა დღევანდელმა მსოფლიომ ძალიან კარგად იცის ყველამ თავისი ისტორია იკვლია ხო ნებისმიერ გასტრონომიაში მათ შორის ყველის ისტორიები ყველას აქვს თავისი დადებული მაგიდაზე მათ შორის ყველის რუკები ყველის რავი შინა არსების ავსია მსოფლიო 4000-ზე მეტი ყველია მსოფლიოში გასაკურველია მარტო მაჭიკი არ არის თავარი მომკვეთი ლიმონიც იღებს მონაწილეობას მცენარეები სოკოსკვეთი არსებობს არაჩვეულებრივი არსებობს ნარი ყვავილი ეკალნარი რო არის იმისი თესლის ესპანელებს ძალიან უყვართ ამის გამოყენება მე ჩვენ ახლა ვეგეტარიანელი ვარ უცილობ ხომ სოკოს კვეთი ვიყიდო, იმიტომ შემოდის ესეთი კვეთი იყიდება და არ ვიყერებ მაგალითად ხბოს გაუწყლოებულ კუჩს, იმიტომ რომ არ მინდა რომ მაინდა თუმცა ყოლის სინჯვის დროს ეს მავიწყდება და მაინდა მაინც ასე ტრაგედიას არ აღქნი. თუ აი თქვენ განასხვავებთ მაგალითად სოკოთი და მაჭიკით მოკვეთრილ ყველს? რასაკვირველია, იმიტომ რომ იმას თავისებური გემოები აქვს. მე მაგალითად ხა 15, არა, უკვე 18 წელიწადია, რაც არ ასე ვთქვათ ამ ყველის კვლევაში და
იმდენნაირი ყოლი მაგასინჯული თუ ქართული თუ ცხოვრი შემილია ზუსტად თქვა რა რაბალახი ჭამა იმან იმიტომ რომ იგზნობა ეს ყოველში ღვინოშიც ხო იგზნობა და ყოველშიც იგზნობა არ არის რთული ამოსაცნობი როდესაც გამეცადინებული გაქვთ რეცეპტორები არ არის მართლა არ არის რთული თქვენ შეგიძლიათ გაარჩიოთ არ ვიცი რომ დამიდო ორი შეიძლება ვთქვა რომ განსხვავებულია მაგრამ რომელი მარტო გემოს მიხვდები განსხვავდა არა მარტო რეგიონს განასხვავებთ არა მარტო იმას განასხვავებ არამედ განასხვავებ ორი ოჯახის ყოველს ერთმანეთისგან იმიტომ რომ შეიძლება იმან წინა დღეს მხოლოდ ფშალი საკვები აჭამა და იმრძისგან გააკეთა სიტყვაზე იმან აჭამა მწვანე ბალახი ის უფრო ჰაეროვანია მსუბუქია ის უფრო მეტად ცხიმიანია იმწუ ჩვენ აა შეიძლება ფშალკვებაზე ყავდა აი ხშირად მithქვამს ხოლმე ჩემი მეგობარი ფერმ უი ეს ყველი საიდან მიხვდი და ახლა ხაიმას აღარ უხსი საიდან მიხვდი მაგრამ მაღალ ცხიმიან ყველებს ძირითადად კვებავენ ხოლმე ფშალი საკვებით და სამთრის ყველი მაგალითად იმიტომ არის რომ უფრო გემრიელია მე მაისი პოლსაც ეძახიან ხო ჩვენ და საქართველოს ეს თვეები გამოყოფილი გვაქვს ჩვენ ამისთვის თუმცა ესე არ ვაკვირდებოდით და ესე და ევროპაში და მსოფლიოში თვეების მიხედვით კი არა საათობით ეხოწებიან ფერმერს ეს არ აჭამო დამისკდება ყველი კანს ვერ მოიდებს ანუ კატეგორიების მიხედვით ყიდულობენ ძეს ჩვენთანაც მოვა ეს კულტურა ადრე თუ გვიან და უცებად მივალთ აქამდე ანუ ეს 4 კატეგორიის ყველი 4-ვე გვაქვს 4-ვე გვაქვს ყველაზე ხშირად მოხმარებადი ჩვენი იმერული რბილ ყველი კი, პირველი კატეგორიის ყველი, ანუ რბილი, ეს რბილი კატეგორია საუზმის ყველების კატეგორიაში გადის და ეს არის, აი მაგალითად ის რომ ჩვენ მას ვინახავთ მარილ წყალში, არის თლად კარგი გამოსავალი არ არის. გავაკეთე დღეს, მაგრამ თუ ბევრი მაგ და ჭარბ წარმოება მაგ, მაშინ მე ის ხელოვნურად უნდა წავიყვანო ან გახმობისკენ და კანისკენ. ანუ კანი მოიდოს უნდა და ამის პირობები უნდა შეუქმნა ტენი, ხის დაროზე ტრიალი, ტემპერატურული რეჟიმი, ბევრი რამ, აბა როგორ გაჩდა კანიანი ქვეყნები, კარიან ქერქიანი ყველები მსოფლიოში ასე ისე აიკეთებს ეს ინგრედიენტი აუცილებლად აი აიღეთ ჩეულებრივი იმერული ეს კანი ხო ცხიმი გამოდის გარეთ და რაღაცნაირად კი ბატონო ნუ ამის გარდა ახლა უკვე მსოფლიო მე ასე ვთქვათ უამრავი ეშმაკობა ისწავლა და უამრავ კულტურებს არა სანთელი სხვა თემა ეს ხელოვნური შეფუთვები და ხელოვნური და ვაკუუმება ყველი სხვა არის თაფლი მაგალითად თაფლის ყველი როდესაც აღმოვაჩინეთ ჩვენ საქართველოში სანეგრელოში სოფელ კოლხიდაში მყავდა მთხრობელი თაფლში ვდებდი ანუ ძალიან ღმათ მოხუცებულმა ქალბატონმა გვიანბო ვენია ჭედია გვარიც კი მახსოვს იმ ქალბატონის მაშინ 95 წელს ახლა აღარ არის ცოცხალი და შეცდომით გითხრა რომ ყველ თაფში ვდებდითო. ჩემი პედაგოგი თამილ საგარეიშვილი მიპროტესტებდა ამას. ანა არის შეცდომა არის, იმიტომ რომ მე ვერ ვიპოვეთ მეორე მთხრობელი, ვინც ამას დაადასტურებდა და ეს თაფლის ყველი დაგვჭა იმ ქალის ფანტაზიად. მაგრამ მაინც შემოვათრიეთ ასე ვთქვათ ყველები ჩამონათვალში და მე მოგვიანებით ვიპოვე. ოღონდ ვიპოვე იცით როდის, როცა მე უკვე მივაგენი რეალურ რეცეპტს. ვთქვი ვაკეთებ დებთ ამას თაფში. ერთ თვეში ეს თაფლი ბუყბუხს იწყებს, ანუ იჭრება თაფლი, წყალდება, ყველი ქვავდება, ნაჯახით ვერ დაჭეხავ, ანუ არ არის ეს რეცეპტი, სწორი რეცეპტი არ არის. აღმოჩნდა, რომ სწორი რეცეპტი იყო, რასაც მე მივაგენი ერთხელზე 400 კილო ყველი გვიდევს ესე უზარმაზარ მაგიდაზე გაშლი, დავტირივარ ამას, გაქვავდა, რავქნათ და რაღაცა გავხეხეთ და გახეხილი გავყიდეთ და მოკლედ ძლივს ვიპოვეთ გამოსავალი და უზარმაზარ ზარალში წავედით. უზარმაზარში. უგემრიელ ესე, აი მივალთ ხა ბოლომდე, ეს დევს ეს ყველა გაბრაზებული ვარ ამ ყოველზე რომ გამიფუჭდა და ერთი ქალბატონი მანანა ტრეკლებ ყავდა მაშინ პარტნიორობდა ჩემთან და ავიღე და გადაუსვი თაფლი ნედლს ოღონ არ გამოდის ნუ თაფში ჩავდე თაფლი ფუჭდება ამ თაფს კი პირდაპირ ვუშვებთ იმაში რა ქვია ორმოში და ღვრით და ფულს ხარჯავ და რეძგი ფუჭდება თაფლით ვიფუჭდება და არა და გვინდა რომ გამოვიყვანოთ ამისგან ყოლისეთები მოყვა იმ ქალბატონმა აღმოჩნდა რომ უნდა გადაუსვა აი დაბის მე სულ გუნი ახლა სახში რო გაქვს რომ იბრუნდები და ან იყიდი და ან გააქვს უკვე მაცივარში მიდი და გადაუსვი თაფლი ზევიდან შემოთაფლე ხელით გადაზილე და დადე ჰაერზე ასე გააკეთე კვირის განმავლობაში რამდენჯერმე შენ ის ყველი გაგიხმება კანიანი გაგიხდება შეფერილობა ეკრება სპილოზლისფერი რაღაცით მოყვითალო მარგალიტისფერი და მიირთვი ბატონო გემრიელად ეს არის კანიანი არაფერი ბილად შება ბოლომდე მე ხომ იმაგდებოდა თაფლი ამაგრებდა ივან კი სწორი კონსერვაცია მითხრა ანუ კი მითხრა რომ ასე გააკეთე თაფ სინამდვილეს თაფში კი არ დებდნენ თურმე და სწორი იყო ჩემი მასწავლებელი ქალბატონი თამლაც აგარეშვილი რომ შეიძლება დებდნენ და ამო
ტონობით თაფსო, ვინ გასადიყო სამეგრელოში, გასაფუჭებელი, ტყოლის გასაფუჭებელი თაფლიო. ხო, მე გამიკვირდა სიმართლე გიყვით, იმიტომ რომ თაფლი ყველაზე ძვირი ღირს და გასაკვირველია. აი ეს მითხა ზუსტად. და ჭირდება ზუსტად ერთი მწიკვი, ერთი კოვზიც კი არა, ნახევარი კოვზი მითაფლავს მთელს თავ იმას რა. მე კი ვაკეთებდი 250 გრამიან პატარა თავებს და ეს იყო მარკეტინგულად გამართლებული და ულუფებად უნდა გაყიდო ყველი, არ არის აუცილებელი 7 კილოიანი თავები გამოიტანო და როგორც პარმაჯანუარი 38 ისიც კი ულუფებად იჭრება მე სამკუთხედ ნაჭრება და იფშვნება რომ გამოყენებად იყოს და ადვილად საყიდელი თორე ხა 38 კილო პარმაჯანუარი ნახევარი ქონება ჩემი და ვერ გაწვდები ხო ამიტომ თუ მინდა 100 გრამი უნდა ჩამომიჭრან ეს კულტურა ჩვენთან შემოვა ნელ-ნელ ეხა დაიწყო უკვე დაფასოებები პატარ-პატარა თავები ულუფებად გაყופיლი ყველები და ასე შემდეგ მოკლედ აი ეს ამბები ტრიალებს საყოლეში ესო ერთი ისა მაქ რა იტალიაში ვიყავ მილანში და წავედი ყველი ვიყიდე და ეს ყველი როგორ შემეხვიეს იცით აქ როგორც პარფიუმერის მაღაზიაში გიხვევენ იმას და აი ესე წამოვიღე რაღაცნაირად იმიტომ რომ ის პატივი რა პატივითაც ის იმას ექცევა მოგყვება რომ მოდიხარ დავით ისეთი კარგი რაღაცა გამახსენეთ ახლა მე თქვენ ისეთი კარგი რაღაცა გამახსენეთ რომ 4 წელიწადში ერთხელ ტარდება სოფელ ბრაში, ეს არის slow food-ი ესეთი ორგანიზაცია არის, არის fast food-ი, ხო, სწრაფი ჭამა და არის slow food-ი, ნელი ჭამა და ამ ნელ ჭამას თავისი ფილოსოფოსები ყავს, თავის დამფუძნებელი ყავს და სოფლიოში საკმაოდ ესეთი მოდური მიმდინარეობაა და ეს slow food-ი ატარებს ამ არტიზანული ყველების ფესტივალს, არამარტო არტიზანული, უფრო ზოგადად ნედლზეზე დამზადებული, ანუ არაპასტერიზებულ ძეზე დამზადებული ყველის ფესტივალს და მთელი ქალაქი ერთი კვირის მანძილზე ზეგუჩი, არმანი, კარერა და კარერა, ვინც არის მსოფლიო ბრენდები ბრილიანტებში და სამოში ყველა მაღაზია იკეტება და მხოლოდ ყველია ყველგან გამოფენილი. მულაჟები კი არა, ნამდვილი ყველი. ახლა იმ კეთილს უღნელება წარმოიდგინე იმ $2000 ღირებულ კაბაში და იმის გვერდით რო ყველიდებს, მაგრამ იმ ხელა მხარდაჭერა აქვს თავისი მეყველების მიმართ, თავისი ქვეყნის რო აი ესე უთმობენ სივრცეებს. ეს კულტურის ნაწილია. აი ესა, კულტურის ნაწილია უდაოდ. მე როცა ვიწყებდი ამ პროექტს, პირველი სახმობის სიტყვა, რომლითაც სახელმწიფოს ასე ვთქვათ, დავარწმუნე, თუმცა შემთხვევით მოხდა მაინც ამ პროექტის ასე თქვა გატანა, მაგრამ ნუ ყველაფერი ბედის წერაა, ხო? უთხარი, რომ ეს არის სამეურნეო კულტურა და ასე დავარქვი ჩემს კვლევას, ქართული ყველი სამეურნეო კულტურა. და მე ვაპირებდი პურზეც, თაფს, მაგრამ მივხვდი, რომ არა, მე მარტო ზათქოთ 3 წელი მოუნდი ჩემი თავის დარწმუნებას იმაში, რომ ანა რა ტექნოლოგიები, იმიტომ მე ვიყავი საინფორმაციო ტექნოლოგიების ზედას მე ძახდნენ და ანა დაანებე ყველაფერს. მე მაქედან მოვდივარ. ხო. ხო და ჩემშულს უთხარად მე ახალი პროექტი მაქვს და რა და ქართული ყველა გადმოვარდა ბავშვს აწოლენ და დედა იმასავით არისო მინიმინოშო ისტოიანა ვიძით კარჯიჯეს უთან ჯეინს ვულფენსონს პირადად ვიცნობ ერკილიკანეს ან მამებს აი ვინც დაიწყო საინფორმაციო ტექნოლოგი საინფორმაციო საზოგადოების მშენებლობა მსოფლიოში პირადად ვიცნობ ამ ხალხს და ყველა ეგონა რომ მე ამას გავყვებოდი და უცებ ვიძახი რომ არა ყველი მინდა და სხვა არაფერი ეს არის მისია ეს არის ბედისწერა მე რომ ნახე რომ კაციშულს არ ქონდა გამოკვლეული აი უკვე დამეწყო ამბიციები და დღემდე ამ ამბიციების გაფუყული დავდივარ შეფარშევანგი ვითვარ რომ არიქა მე ვარ მარტო მართლა ასია გამომწვევიც კი არ ამყავს ამ ცხაროთ მე მეგეტყვით ჩემი დაგვირვებით რა უამრავი ადამიანი ეხლა ქალაქიდანაც წავიდა სოფლის მეურნეობაში უმრავლესობა შეიძლება მე ვწდები მიდის მემცენარეობაში მეცხოველეობა უფრო ძნელია თუ შომატევადია თუ რა არ ვიცი. აი 2-2 ადამიანი ჩემი მეგობრებიდან, ვინც მაგ მიმართულებით წავიდა, ორივემ თავი დაანება, ერთი გადავიდა. ნუშს აშენებს ახლა მეცხოველეობას დაანება თავი, მეორე რაღაც რძის პროდუქტებს აწარმოებდა და მედიცინას წავიდა. ძალიან რთული სფეროა, ერთს რო ვკითხე მითხრა, რომ აი პირობებია ძალიან მნიშვნელოვანი და სისუფთავი და რაღაცა და ძალიან გამიჭირდა და ცო მეორე მთქვა რომ ძალიან ძნელია იმიტომ რომ ყოველ ჰიგიენა გაუჭირდა ვიცი დარწმუნებული ვარ კი პირველს ჰიგიენა გაუჭირდა ძალიან და მეორეს ეს ბაღიო აი ერთი დღე რო არ ჩავიდეო არაფერიო და ეს ყოველ წუთში ცოცხალიაო რა კი ბიოლოგიური არსებაა და როგორც ადამიანს ჭირდება მოვლა მარტო კი არა არის ცოცხალი ის რძეც ცოცხალია ცოცხალი ციკლი ცოცხალია და აი სუიქ თუ არ ახარ აი ყო ყველა წუთი ნუ არაფერი არ გამოგვიშო კი ბატონო ეს არაჩვეულებრივი შეკითხვა არის და ალბათ მსმენელსაც ძალიან დაინტერესებს ახლა რასაც გიპასუხებთ კი
ეს არის ურთულესი სეგმენტი, ეს არის ბიოლოგიური არსება, რძე მართლა ცოცხალია ბოლომდე, იმიტომ რომ რძე არის ბაქტერიები. ხო ხო არის ცოცხალი ბაქტერიები და იმ ყველში ცოცხალი ბაქტერიები, ზუსტად ის ბატონი ომარი მეუბნებოდა ხშირა დანაყური დაადე, ყველ ლაპარაკობს, მოუსმინე, ყველას ფუტფუთებს ის ბაქტერია ჯერ კიდე სანამ არ გაჭრია მთლიანობას, აი ხო ცილინდრულია თუ გუდის ფორმა აქვს, თუ აი ეს მთლიანობა რო შეკრული ეს წრე შეკრულია, ხო? და მთლიანია, ხო? როგორც კი დანას დაუსმე, ვიკლავ მაშინ. იმ წუთას უკვე იწება მისი სიკვდილი, ანუ მოკვდა ყველი, ანუ ის ახლა წიფობას ვეღარ გააგრძელებ, დაიღვა მთელი ციკლი, სტრუქტურა, როგორ აშენებდა ის ბაქტერიები, როგორ შიგნით ფუტფუთებდნენ და აშენებდნენ ამ ყველს და ხასიათ სიცვლი და თვიდან თვემდე, ხა ერთი თვის ყველი და ერთი წლის ყველი, ერთი და იგივე არ არის და ვერ იქნება, ხანდახან მეცინება ხომ აი ყველი ვიყიდე და სხვა გემო აქვს. სხვა გემო უნდა კონდეს, აბარა, იმიტომ რომ ის იცვლის, როგორ გშება მაჭარი და დაღვინებული სამი წლის გვინდო ერთი და იგივე გემოზე იყოს, ერთმა დაიფაროს ისეთი მეღვენე, ვისაც არ დაუღვინდება არასოდეს მაჭარი, ხო ყველასაც ახალგაზრდა ყველი მაგალითად აი სულ უჩდება თუ ცხოვრობს რა თქვენ კი კარგი ყველი გაქვთ, მაგრამ სულ ეს soft gap-ა ის ისა გაქვთ, რბილი ყველები გაქვთ ახალგაზრდა ყველები, თქვენ არა გაქვთ დავარგებული ყველი. შვედი მყავდა, ეხა გამახსენდა, შვედი მყავდა და ნუ ხოიც ქართველი ყოველდღე მიკავს რაღაც საჭმე. მოვიყვანე იმერული ყველი. ჩვენთან ხო იმერული ყველი ჩეულებრივია სუფრაზე. Ну, თითქმის მთლიანად შეჭამა. მეორე ჯერ, მესამე ჯერ რო ნახა, მეკითხება, ამასო თქვენო სუჭამთო? რას, აი, ამ ყველსო. Ну, თქვენ ეს იმერული ყველია, ჩვენ ძირთადი ყველი. ბიჭო, ჩვენც გვაქვს ეგეთი ყველიო, მაგრამ ფრეშ ყველს ვეძახითო და ძალიან იშვიათად ჭამთო, იმიტომ რომ ესო დაუმწიფებელია და ძალიან ბევრი ქოლესტერინი. ამის ყოველ ჭამ არაფერია დიახტი. აი, მაგას ვამბობდი ზუსტად დავით, რომ უყურე მაჭარს რამდენს დალებ. მაქსიმუმ ორ ჭიქას, მაქსიმუმ, ხო? მეც ვერ დალო გასკდები უბრალოდ ისეთი ძურთული. გასკდები კი არა. ხო, ნუ მთელი პროცესები დაიწყება. გულისრევას იწყებს. კი, დუღილები რაღაცები, ხა მე ბავშვი მომეწამლა პატარა პირველ კლასში მყავდა ბიჭი და რო გაახილათ, რომ მოკი მართლა სიკვდილამდე მივიდა და თვალი რო გაახილა ჩემი დედაინდან ასობგერა ღა მოიღეთო, ღვინოს გახსენება არ უნდა და ბავშვი თვა ვაჭარის ეს ბავშვებმა. ტკბილი იყო და ცუდად გახდა ბავშვი. ასევეა ყოველიც, არაფთარ შეიძლება იმ რაოდენობის, უბრალოდ ჩვენ აი არ ვიცი რა როდიდან და როდის მოხდა ეს, ძალიან მიგვაჩვიეს ამ იმერულ ყველს და ნუ ჩვენი საგემოვნო თვისება და მოთხოვნა მთლიანად ამაზე არის გადართული. რთული ყველია. მოსანელ, უბრალოდ ჩვენ ამის ხარჯზე ძალიან ბევრი კალცი გვაქვს მიღებული და სიტყვაზე მოხრილ მოხუც ვერ ნახავ, ხო? საქართველოსი ჯოხით გადაადგილებად მოხუც ვერ ნახავ, წელში მონკაკულს ვერ ნახავ, ვიღაცა რო ხელით მიათრევდეს ვერ ნახავ, ანუ წელგამართულები ვერდებით ბოლომდე სიკვდილამდე ესეთები ვართ, ხო? ესე გამყოლეს. ეს და რასაკვირველი ძის პროდუქტები ჩვენ რომ ყველს ჭამ სოფლიოში პროცენტულად თუ და ყლევა დავიწყე პირველი ეს იყო ამან გამაგიჟა რომ ჩვენ ჭამ სოფლიოში ყველაზე ბევრ ყველს პროცენტულად ჩვენი რაოდენობიდან ადამიანების პოპულაციიდან გამომდინარე ჩვენი რაოდენობა დილას ჭამთ მაგალითად დანარჩენი მსოფლიო ჭამს საუზმეზე ბრეკფასტჩის და თქვა ბიგ დინერი ხა და რაღაცას ღამერო აქვს რაღაცა დიდი სადილი და ვახშამი მაშინ ან ჩაროზია ზის და ღვინოს ერთად წრუპავს და აყოლებს როგორ ჩაროზი ყველგან ასე სამ მსოფლიოში ასე ჩვენ ჭამთ დღეში რაჯერ ყველაფერს სიტყვა გვაქვს ნახე როგორ საყველპურო კი პური და ყველი იყო ჩვენი ძირითადი საჭმელი ჩავდე ბაგაში, ჩავდე გუდაში, ჩავდე ჩანთაში, ჩავდე ჯიბეში და წავედი მომწევსე, რაღაცა გავაკეთე, ვიმოგზავრო, სულ მაქვს ეს ყველი და პური, ხო? სულ მუდმივად მაქვს შეფუთული, ხო? ა ჩვენ ჭამთ საუზმეზე, სამხარზე, სადილზე, ყველაფერს ყველს ვატანთ, ყოლის გარეშე ჩვენი არც ერთი ტრაპეზი არ არსებობს. არც ერთი პური და კეთილი. არც ერთი კვება არ არსებობს. სულ გვაქვს, რაც არ უნდა ბევრი საჭმელი, ყველი უნდა იდო სუფრაზე. ყველი თუ არ არის, არაფერი არ არის. ამდენად ჭამთ ძალიან დიდი რაოდენობის ყველს. აი მეტყო მაგალითად ირანურძეზე რო დაიწყო პანიკა და პირველი მევიყავი ვინც ფიოდიციოდი და არ ჩერდებოდი ცოცხალი თავი და ვერ ართ ვერ გამაჩერეს რომ მიმტკიცებდი როგორ ჯანმო მისა ლიცენზია და შეიძლება ამ ირანური რძის გამოყენება პასტარძე იყო მეთქი ირანელი რო შეჭამს და არაბი რო შეჭამს რძეს და ყოველ წელიწადში იმას ჩვენ ერთ დღეს ჭამთ და ის ერთ დღეში რო დაგროვდება ეს 4 ნივთიერება რომელიც ფაქტობრივად იწევს სიმსივნეს არ მოგცემთ ამის უფლებას რომ ეს ირანული რძე იყოს ქვეყანაში და ამიტყოლა
დაიჯერა სამინისტრომ და სხვა შორის გამკაცრდა რეგულაცია ირანული ძიდან დღეს შენ იმერულს და სულუნს ვერ გააკეთებ, თუ დაგიჭერენ და აუცილებლად დაგაპატიმრებენ ამისთვის და თაღლითობისთვის შეიძლება ციხეში ჩახსან. ამდენად სახელმწიფო მეს გაიზიარებ, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ დიდი რაოდენობით ძის პროდუქტებს, ძალიან დიდ, მათ შორის მაწონს, მათ შორის რა ქვია მაგას, ნადუღს, ხაჭოს, ნაღებს და ასე შემდეგ. რახან ჩვენ ძალიან ბევრ ყველს ვიღებთ, უნდა მივიღოთ ბევრი ინფორმაცია ყველზე. ამიტომ დღეს აქ გავჩერდეთ, ანუ არ დავამთავროთ და მე გავაგზავნოთ აქედან. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გვაქვს მოსაყვანი. გავთ თქვენ და მე მოსასმენი. კი ბატონო. მოვილაპარაკეთ. რასაკვირველი. კარგი. მაშინ ეს მაი მაიკაჯი არის ჩვენი სპონსორი და თან ჩემი საყვარელი ფერია. ყველა ჩვენ სტუმარს. ეს არის ჩემი ხატვაში მაგფერზე ვაფრენ. ეს არის ჩემი საყვარელი ფერი. მართლა გითხარ, შემთხვევით დაემთხვა. მართლა? თორე სხვა ფერი შეიძლება და ყოფილიყო? არა, აი ჩვენი პოდკასტის ფერია და აა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებისთვის, არ გემშვიდობებით. ჩვენ სტუმრად ყავდა ქალბატონი ანა, რომელსაც აუცილებლად შევხვდებით, იმიტომ რომ ყველი ყველას გვიყვარს და თურმე ძალიან საინტერესოა გემრიელის გარდა. მადლობა თქვენ. მადლობა. სიამოვნებით მოვალ ნებისმიერ დროს.